გამარჯობათ, პატიოცემულ ჭადრაკის მოყვარულებო. ვაგრძელებ ჩვენი ვიდეო გაკვეთილების სერიას და დღეს ჩვენ ვისაუბრებთ მატერიალურ უპირატესობაზე. საერთოდ ბევრი სახის უპირატესობა არსებობს საჭადრაკო პარტიაში და ერთ-ერთი მთავარი არის მატერიალური უპირატესობა. რადგან ჭადრაკი ეს არის ერთგვარი მოდელი ორი არმიის ბრძოლის, როგორც მთავარსარდალი ჩვენ უნდა ვიცოდეთ თუ რა საბრძოლო ერთეულები ყავს ჩვენ და რა საბრძოლო ერთეულები ყავს მოწინააღმდეგეს. საჭადრაკო პარტია შესაძლებელია, ხო, უბრალოდ შეგვიძლია დავთვალოთ. აი ამისათვის იქნა შემოღებული ის შკალა, რომლითაც ჩვენ ვადარებთ ფიგურებს ყველაზე უმცირეს პაიკს, ხო? ლაზიერი არის 9 პაიკი, ეტლი 5 პაიკი და 3-3 პაიკია მსუბუქი ფიგურები. ანუ შესაბამისად ყველაზე მცირე მატერიალური უპირატესობა რაც შეიძლება გააჩნდეს ერთ-ერთ მხარეს, ეს არის 1 პაიკის უპირატესობა. მაგალითად, მაღალი კვალიფიკაციის მოჭადრაკეებში მსუბუქი ფიგურის ტოლფასი მატერიალური უპირატესობა როგორც წესი საკმარისია პარტიის მოსაგებად. უმრავლეს შემთხვევაში, თუ რა თქმა უნდა, გამონაკლისი შემთხვევები არსებობს, როდესაც ამ ფიგურის სანაცვლოდ მოწინააღმდეგეს აქვს რაღაც გარკვეული სხვა პოზიციური კომპენსაცია. ანუ შესაძლოა მატერიალური უპირატესობა ერთ მხარეს ჰქონდეს, მაგრამ პოზიციური სხვა უპირატესობები მეორე მხარეს და ერთმანეთს ეს აბალანსებდეს. ესე იგი, დამწყებ მოჭადრაკეს ჩვენ ურჩევთ შემდეგ რამეს. 4 წესი დაიმახსოვრეთ. პირველი, რომ ფიგურის მოგებისას ნუ ჩათვლით, რომ ავტომატურად თქვენ გაქვთ პარტია მოგებული. დაუკვირდით მოწინააღმდეგის ყველა სვლას, თუ რას მუქარებს ქმნის მოწინააღმდეგე და საწინააღმდეგო გააკეთეთ. არ მისცეთ მოწინააღმდეგეს, მეორე წესი, არ მისცეთ მოწინააღმდეგეს საშუალება დააორგანიზოს თქვენს მეფეზე იერიში. ეს მნიშვნელოვანია. მესამე, თუ არ არის შესაძლებობა, რომ თქვენ თვითონ მიიტანოთ იერიში მოწინააღმდეგის პოზიციაზე, მაშინ მეთოდურად გაცვალეთ ფიგურები და გადადით ენჩპილში, რადგან ენჩპილში მსუბუქი ფიგურის ტოლფასი მატერიალური უპირატესობა ენჩპილში ნათლად გამოიკვეთება და თქვენ მოგაგებინებთ პარტიას. მეოთხე, შეეცადეთ, რომ პაიკები ორივე ფლანგზე გქონდეთ განლაგებული, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში ესეც ენჩპილში დაგეხმარებათ პარტიის ადვილად მოგებაში. ანუ ერთი უნივერსალური წესი არსებობს, თუ თქვენ გაქვთ მატერიალური უპირატესობა ფიგურაზე ვამბობ, მაგალითად მხედარი ყავთ პაიკში ან კუ პაიკში, თქვენ უბრალოდ უნდა გაცვალოთ ფიგურები მეთოდურად, გადახვიდეთ ენჩპილში, იქ შეინარჩუნოთ აუცილებლად პაიკები, თქვენ პაიკები ნაკლებად უნდა გაცვალოთ, შეეცადოთ საერთოდ არ გაცვალოთ, ხოლოდ ფიგურები და შემდეგ ეს მოგაგებინებთ თქვენ ენჩპილში პარტიას, იმიტომ რომ დაგრჩებათ პაიკები, ფიგურის საშუალებით თქვენ ადვილად გაიყვანთ ერთ-ერთ პაიკს ლაზიერში, ლაზიერის ტოლფასი მატერიალური უპირატესობა კი თქვენ მოგცემთ უკვე პარტიის მოგებას ავტომატურად. ანუ ყველაფერი ასე ვთქვათ, ეს ჯაჭვი რო ავაწყოთ ლოგიკური. ეხა მოდით ვნახოთ ყველაზე მცირე უპირატესობა, რაც შეიძლება გქონდეს ჩვენ პარტიაში, ეს არის პაიკის ტოლფასი უპირატესობა. მე მინდა დღეს ერთი პარტია უფრო სწორად ნაწყვეტი გაჩვენოთ პარტიიდან. ეს პარტია იყო ნათამაშები 1927 წელს ბუენოს-აირესში, როდესაც ერთმანეთს დაუპირისპირდა მსოფლიო ჩემპიონის ტიტულისთვის ბრძოლაში. მაშინდელი მესამე მსოფლიო ჩემპიონი ხოსე რაულ კაპაბლანკა და პრეტენდენტი ალექსანდრ ალეხინი. ალეხინმა მოიგო ის მატჩი და გახდა მეოთხე მსოფლიო ჩემპიონი. აქ წარმოიშვა ასეთი პოზიცია და თეთრებს აქვთ 1 პაიკის ტოლფასი უპირატესობა. დაფაზე ჩვენ ყავს მძიმე ფიგურა, 2 ცალი ეტლები და ერთ ფლანგზე 3-3 პაიკი. შავების რა თქმა უნდა სულარო იყოს, ისინი გაანადგურებენ 5 პაიკს და იქნება აბსოლუტურად საყაიმო პოზიცია. ამიტომ პირველი სვლა ეტლია 4, რომელიც ამოუდგება პაიკს უკან და იცავს მას, არის ძალიან ლოგიკური. ანუ დავიცავთ პაიკი და რა აქვს დარჩენილი შავებს. შავების დაცვის გეგმა არის შემდეგი: ისინი ცდილობენ, რომ მეფე მოიყვანონ ლაზიერის ფლანგზე, ჩაანაცვლონ მეფე ეტლით, უფრო სწორად ეტლი მეფით ჩაანაცვლონ და ხოლო ეტლით დაიცვან ლაზიერის, უფრო სწორად მეფის ფლანგის პაიკები. თეთრების გეგმა კი შემდეგია, რომ A5 პაიკის მეშვეობით ისინი უბოჭავენ ძალებს შავებს, როდესაც გადაიტანენ შავები თავიანთ ყურადღებას აი ამ პაიკისკენ, მეფით მოახლოვდებიან. როგორც კი ისინი მეფით მოახლოვდებიან და შექმნიან გაცვლის მუქარას,
ამასობაში მეფე იქნება ახლოს აი ამ მეფის ფლანგის პაიკებთან და ადვილად გაანადგურებს ამ პაიკებს. ფაქტიურად მეფის მოახლოება ამ პაიკის დაკარგვის მუქარას არ ქმნის. და ამას ახლა ჩვენ ვნახავთ პარტიაში. მოდით გავაგრძელოთ. მეფე F6, გეგმა ვიცით. მეფე F3, მეფე E5, მეფე E3, H5. Ну, რო არ დააფიქსირა კაპაბლანკამ მეფის ფლანგი. მეფე D3 თავის მხრივ თეთრები ცდილობენ, რომ მიიყვანონ აი აქ მეფე და აიძულონ შავი ეტლი რომ დაიხიოს უკან. შემდეგ პაიკს წაწევენ წინ და ასე შემდეგ და ამ ეტლს ამ პაიკში მოიგებენ და დარჩებათ ერთი ეტლის უპირატესობა. ამასობაში შავები შეეცდებიან აქ რაღაც კონტრთამაში დაორგანიზონ, მაგრამ თან პარალელურად უნდა შეუშალონ ამას ხელი. მეფე D5, მეფე C3, მეფე C5 და ეტლი A2. კარგი პროფილაქტიკური სვლა. მე ეტლი თან იცავს F4 პაიკს, თან შესაძლო მუქარისგან, როდესაც მეფე მოვა B5-ზე, არი და თავი და გადასცა შავებს სვლის რიგი, ანუ რას მოიმოქმედებთ, აბა გვაჩვენეთ. აქ მეფე B5, მეფე D4, ანუ რაზეც ჩვენ ვთქვით, გაცვლის მუქარა შექმნა შავებმა, რომ წაართმევენ ამ პაიკს, მაგრამ სინამდვილეში სანამ გაიცვლება ეს ფიგურები, მეფე უკვე ახლოს იქნება მეფის ფლანგის პაიკებთან და ჩვეულებრივად სანამ მეფე მოახლოვდება, ჩვენ უკვე გავიყვანთ ლაზიერში პაიკს. ამიტომ ეტლი D6 ქიში, მეფე E5, ეტლი E6 ქიში, მეფე F4 და მეფე A6. ანუ ეტლი ჩაანაცვლა მეფემ, როგორც ვთქვით, და შავები ცდილობენ, რომ აი ასე დაიცვან თავი. მეფე G5, ეტლი E5, მეფე A6. Ну, ეხლაც ვერ მოასწრებენ შავები, რა თქმა უნდა, ამ პაიკის განადგურებას, იმიტომ რომ მეფე ძალიან ახლოს არის აი ამ პაიკებთან და თეთრი მეფე პრაქტიკულად სამი პაიკს განადგურებს. ეტლი F5. აი ასეთი თავდაცვითი პოზიცია არჩია შავებმა. F4, ეტლი C5, ეტლი A3. ანუ ეტლი C5-მა შექმნა მუქარა, რომ ეტლი C3-ზე მოვა და ამ პაიკს აიყვანს, მაგრამ ეტლი A3-ით პრაქტიკულად დავიცავით ჩვენ ეს პაიკი და ვეღარ შეგვიტევს ეტლი. ეტლი C7. Ну, ეტლმა უნდა დაიცვას ეს F7 პაიკი. მეფე G7. ეტლი D7. უნდა იდგეს შავების სხვა გზა არ აქვს. F5 ძალიან ძლიერი სვლა. შეიქმნა მუქარა, რომ FG და მეფე იღებს G6 პაიკს, შემდეგ H5 პაიკს და იგებენ ისევ. ამიტომ GF არის იძულებითი სვლა. აი ხა უკვე შეხედეთ, H5 პაიკია დაუცველი. მეფე H6, F4 უბრუნებს შავები პაიკს, იმიტომ რომ აი ამ D5 უჯრიდან მეხუთე ჰორიზონტალიდან უნდა დაიცვას შემდეგ ეს პაიკი. GF, რა თქმა უნდა, და ეტლი D5. ეხა დაცულია, ხო, ეს პაიკი. მეფე G7 ისევ უტევთ F პაიკს. ეტლი F5, ეტლი A4 დაცულია, მეფე B5 და აქ ეტლი E4 ძალიან ძლიერი სვლა. შავები ვერასწრებენ A5-ზე პაიკის აყვანას, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში იქნება ეტლი E5 ქიში, გაიცვლება ეს ეტლები და უბრალოდ თეთრები აიყვანს F7 პაიკს და E6, E7 და E8 გააცოცხლებენ ლაზიერს, მოიგებენ პარტიას. ამიტომ ეტლი E4-ზე ისევ მეფე A6. მეფე A6, ეტლი იღებს A5, ნუ შავებს არ აქვთ კარგი სვლები. ეტლი E5, რა თქმა უნდა, გაცვლა სიკვდილის ტოლფასია. ეტლი A1, მეფე H5, ეტლი G1, ეტლი G5 გაცვლას თავაზობს. ნუ ეტლები უნდა შეინარჩუნოს. ეტლი F5 და აქ, რა თქმა უნდა, მეფე B6, ეტლი F7 და ორი პაიკის უპირატესობა. მართალია F და H პაიკების შემთხვევაშიც კი ეტლების ენჩპილში არის შესაძლებლობა, რომ სუსტმა მხარემ ყაიმი გააკეთოს, მაგრამ მაშინ მეფე უნდა იყოს ახლოს მეფის ფლანგთან, სადღაც ჟერვაზე მაინც და ამ შემთხვევაში აქვს შანსი, რომ გააკეთონ ყაიმი. მაგრამ რადგან მეფე შორს არის, ეტლი E7 მოჭრა უკვე ეტლმა მეფისთვის შემოსასვლელი გზა და აი აქ ხოსე რაულ კაპაბლანკა დანებდა და ალეხინმა მოიგო ეს პარტია.
აი ეს მინდო და მეჩვენებინა, რომ როგორ უნდა ვიმოქმედოთ, როდესაც ერთი პაიკის უპირატესობა გვაქვს. რა თქმა უნდა, ერთ ფლანგზე რო ყოფილიყო ყველა პაიკი, ამ შემთხვევაში პარტია წესით, სწორი თამაშისას ორივე მხრიდან უნდა დასრულდეს ყაიმით. ამაზე გემშვიდობებით და შევხვდებით მომავალ გაკვეთილზე. აბა, კარგად.